გუგა თავდაპირველად დავიწყებ იმით, რომ სულ რამდენიმე წუთის წინ ბალდის კანიონის მცველებმა სრულად დაიკავეს სააგენტოს პირველი სართული. ისინი უკვე რამდენიმე დღეა უშედეგოდ ითხოვენ დაცული ტერიტორიების სააგენტოს ახალ ხელმძღვანელთან ბესიკ ამირანაშვილთან შეხვედრას, თუმცა სრულიად უშედეგოდ დღეს უკვე მესამე დღეა, რაც ისინი დგანან სააგენტოს მიმდებარე ტერიტორიაზე. აქვთ კონკრეტული კითხვები ახალ ხელმძღვანელთან, რომელიც არ ხვდება ამ ადამიანებს. დღეს უკვე კი მათ სრულად დაიკავეს პირველი სართული იმისათვის, რომ სააგენტოს ხელმძღვანელი შეხვედროდა ამ ადამიანებს, თუმცა ამ დრომდე არ ვიცით თუ სად ბრძანდება ბატონი ბესიკი, რომელთანაც ძალიან ბევრი კითხვა აქვთ ბალდის კანიონის მცველებს. სულ რამდენიმე წუთის წინ ბესიკ ამირანაშვილის მოადგილე იმყოფებოდა აქციის მონაწილეებთან, რომლებსაც უთხრა, რომ დახურულ კარს მიღმა ის შეხვდებოდა რამდენიმე ადამიანს და გასცემდა ყველა იმ კითხვას, რომელიც ბალდის კანიონის წარმომადგენლებს აქვთ სააგენტოს ყოფილი ხელმძღვანელის საქმიანობასთან დაკავშირებით. ყოფილი ხელმძღვანელი მაყურებელს შევახსენებ, რომ არის ვალერია მჭედრიძე, რომელსაც აქ მყოფი ადამიანები კორუფციულ სკანდალში ამხელენ და შესაბამისად ისინი ითხოვენ შესაბამისმა უწყებებმა დაიწყონ გამოძიება ვალერიან მჭედრიძესთან დაკავშირებით. სააგენტოს ხელმძღვანელის მოადგილე ამბობს, რომ მედიისთვის ეს შეხვედრა არ იქნება ღია და შესაბამისად აქ მყოფი ადამიანები არ აპირებენ დახურულ კარს მიღმა შედგეს ეს შეხვედრა. უფრო მეც მოვისმენთ ეხლა ჩვენ აქციის მონაწილეების მხრიდან, იმ ადამიანების მხრიდან, რომლებიც უკვე 700-ზე მეტი დღეა რაც ბალდის კანიონს იცავენ, მათ არაერთხელ გაშარეს საპროტესტო კარვები და ჩვენ მაყურებელს შევახსენებთ, რომ ნახეთ რამდენიმე თვის წინაც დაპირისპირება, როდესაც ერთ-ერთი ბალდის კანიონის მცველს ფიზიკურად დაუპირისპირდნენ, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა კი იყო მძიმე. პირველ რიგში გითხარით, რა არის ეხლა მთავარი მოთხოვნა? ჩვენ ვიცით, რომ ძველი ხელმძღვანელი აღარ არის ამ სააგენტოს წარმომადგენელი, ახლა რა სიტყვით, რა კითხვები გექნებათ სააგენტოს ხელმძღვანელებთან იმ შემთხვევაში თუ იქნება ეს შეხვედრა საჯარო, თუმცა პრინციპში ალბათ უკვე ვიცით, რომ არ იქნება ეს შეხვედრა საჯარო. ხო, ყველაზე მნიშვნელოვანი ბოლო მოვლენა რაც არის ის, რომ კომპანიას ჰქონდა 3 წლიანი ვადა პროექტის დასასრულებლად, რასაც ვერ შეასრულებს ფიზიკურად, ვერ ჩაეტევა, ამ 3 წელს ვერ ჩაეტია უბრალოდ და მოვითხოვთ ახალი ხელმძღვანელისგან, რომ აღარ გაახანგრძლოს ეს პროექტი, იქიდან გამომდინარე, რომ არც ერთ ეტაპზე ადგილობრივი მოსახლეობა არც ინფორმირებული იყო, არც რაიმე სახით ჩართული არ იყო. ადგილობრივი მოსახლეობისთვის სასიცოცხლო მნიშვნელობის არის ეს ბუნების ძეგლი და ამიტომ მნიშვნელოვანი იყო ჩვენი ჩართულობა და ჩვენი აზრის გათვალისწინება. ეს პროექტი არ ემსახურება არც ეროვნულ ინტერესებს, არც ბუნების კეთილდღეობას, ეს არის კორუფციული სქემით გამზადებული, რომელსაც სათავეში უდგას ვალერიან მჭედრიძე და მამუკა მერკვილაძე და ზუსტად ამ მიზეზების გამო მოვითხოვთ, რომ არავითარ შემთხვევაში არ გაუხანგრძლივონ ეს იჯარის ხელშეკრულება, იმიტომ რომ კომპანიის დირექტორი უკვე ორჯერ არის სისხლის სამართლის დამნაშავედ ცნობილი სასამართლოს მიერ და დაცული ტერიტორიების სააგენტოს არ აქვს უფლება, რომ სოფელში მოგვივლინოს ვიღაც ტერორისტი, რომელიც უკვე 750 დღეზე მეტია ტერორში აცხოვრებს ადგილობრივ მოსახლეობას. დიდი მადლობა, თქვენ უცმენდით აქციის ერთ-ერთ მონაწილეს, როგორც მოისმინეთ, მათთვის ახლა მნიშვნელოვანია, რომ შეხვედრა, რომელსაც ისინი უკვე რამდენიმე დღეა უშედეგოდ ითხოვენ, იყოს საჯარო. კიდევ ერთ ადამიანს შეგვიძლია მოусმინოთ. თქვენი პოზიცია როგორია? ჩვენ მოვისმინეთ, რომ 3 წელი არის გასული, თითქმის იწურება ვადა, კომპანია ვერ ასრულებს მასზე დაკისრებულ მოვალეობას და მაყურებელმაც კარგად იცის, რომ არ იყო ინფორმირებული მოსახლეობა არც ერთი დღით ადრე, როდესაც იქ მძიმე ტექნიკა შევიდო და რა საფრთხის წინაშე ედგას რეალურად სოფელი იმ შემთხვევაში თუ გაგრძელდება ის სამუშაოები, რა სამუშაოებსაც 750 დღეა აპროტესტებთ. სოფელი საფრთხის წინაშე კი არ დგას, უკვე არის ის საფრთხე, უკვე არაერთხელ ვიყავით ჩვენ ისეთ სიტუაციაში, როცა ფიზიკურ გადარჩენასთან მქონდა საქმე, იმიტომ რომ როგორც არაერთხელ გვისაუბრია, ეს კომპანია არის ტერორისტი კომპანია, სისხლის სამართლის დამნაშავე არაერთხელ, მოძალადე კომპანია, რომელიც ძალადობს ადამიანებზე და ძალადობს ბუნებაზე. აქ თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, ეს არის დაცული ტერიტორია. ესე იცავს დაცული ტერიტორიები ბუნების ძეგლებს. ეს არის იმ პროექტის შემადგენელი ნაწილი. ბუნებას როგორ იცავს და ადამიანების ყოფას როგორ იცავს დაცული ტერიტორიები. ამ პირობებში გვიწევს ჩვენ ცხოვრება 752 დღეა კარავში. და სანამ კარავს გავშლიდით ჩვენ, იქამდეც პროტესტი იყო, რა თქმა უნდა, დღემდე მშვიდობიანი, მაგრამ ჩვენ გვიწევს ამ რთულ პირობებში ვესაუბროთ დაცულ ტერიტორიებს, მაგრამ ეს საუბარი არის ყოველთვის ცალმხრივი. თქვენ დღესაც ხედავთ, ეს არის მესამე დღე ჩვენ რაც აქ ვართ და ვითხოვთ საჯარო შეხვედრას. და საჯაროობა ამ შეხვედრის არის უმნიშვნელოვანესი, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ არაფერი არ გვაქვს დასამალი. ჩვენ ვართ ის ხალხი, ვინც ნებისმიერ შეხვედრაზე შეგვიძლია ნებისმიერ ადამიანთან ვისაუბროთ ჩვენს გულის ტკივილზე. მათ შორის ეს მტკიცებულებები, რაც აქ არის კორუფციის შესახებ, წარმოადგინოთ
და თუ ვინმე სიმართლის ეშინია, თუ ვინმეს რამე აქვს დასამალი, ეს არის მეორე მხარე. ეს არის დაცული ტერიტორიები, ეს არის სოფლის მეურნეობის და გარემოს დაცვის სამინისტრო და ყველა ის პასუხისმგებელი პირი. ამიტომ ჩვენ გვჭირდება აუცილებლად საჯარო შეხვედრა და ზუსტად ეს არის ჩვენი აქ ყოფნის მიზანი. თქვენ უსმენთ აი ერთი წამით და დაგიბრუნდებით ეხლა ჩვენ რა შეგიძლიათ მოისმინოთ აქ არ გამოჩენილა სააგენტოს ხელმძღვანელი, თუმცა შესაძლებლობა ჰქონდა კითხვები დაგვესვა სააგენტოს ხელმძღვანელის მოადგილესთან, რომელთანაც რა თქმა უნდა აქ მყოფ ადამიანებს ძალიან ბევრი კითხვა აქვს, თუმცა ის არ პასუხობს არც ერთ კითხვას, ამბობს რომ მხოლოდ და მხოლოდ დახურულ კარს მიღმა შედგება ეს შეხვედრები, არც ჩვენს კითხვებს უპასუხა. დაინტერესდა თუ არა სააგენტო წინა ხელმძღვანელის სავარაუდო კორუფციულ საქმეებთან დაკავშირებით, ის ამბობს რომ შეხვედრა შედგება მხოლოდ სამკაციანი შემადგენლობით, რომელიც იქნება დახურულ კარს მიღმა და სავარაუდოდ შეხვედრა არ გაიმართება, რადგან აქ ყოფილი ადამიანები არ არიან თანახმარ, რომ დახურულ კარს მიღმა შედგეს ეს შეხვედრა. დახურულ კარს მიღმა, მხოლოდ 9 საათით, მხოლოდ 3 ადამიანს შეხვდებოდით. გუში მზაობა გამოხატეთ შეხვედრასთან დაკავშირებით რო გესაუბრეთ. მაგას უხაზი გაუსწრებთ. ეხლა შეხვედრას. დახურული შეხვედრა მხოლოდ 3 ადამიანი, მხოლოდ 9 საათი შეზღუდული დრო. ვინ გადაწყვიტა რომ 9 საათში ჩაეტევა ეს ყველაფერი? საუბარი ეხლა 9 საათში ჩაეტევა და თუ 1 საათში 750 დღეა ვიტანჯებით შეზღუდული დაცული ტერიტორიების გამო და ბატონ გიორგი კამერების გარეშე. აჯო რატო კამერების გარეშე? რაზე ლაივი. ბატონ გიორგი 700 დღის განმავლობაში სად იყავით? 700 დღის განმავლობაში ერთხელ დაინტერესებულ ხართ ამ ადამიანების პრობლემებით? რამდენი ადამიანი შემოდიხარ და ლაივი რაოდენობაზე არ არის აქ არის ეს უნდა იყოს ღია და ყველამ უნდა შეძლოს ამის ნახვა. ბატონ გიორგი, რამდენი ადამიანი არის საკმარისი იმისთვის, რომ საჯარო იყოს ეს შეხვედრა? ამ ადამიანების პრობლემები მოგისმენიათ ოდესმე? ამ ხნის განმავლობაში ამ ადამიანების პრობლემებით დაინტერესებულ ხართ? თქვენი წინამორბედი ადამიანები კორუფციის სქემით რო იყვნენ დაინტერესებულები, რას აკეთებს გამოძიება? თქვენც იგივეს აგრძელებთ? ანუ ეს კითხვები ქონდათ ამ ადამიანებს, კითხვებს არ მცემთ, უხერხულია საჯარო მოხელებძანდებით და ადამიანები თქვენ სამსახურში არიან შემოჭრილები და პასუხი არ გაქვთ ამ ადამიანებისთვის. ბატონო გიორგი, 3 დღე ეს ადამიანები აქ როდგან და მეც გამოგყვებით, დარწმუნებული ვარ რომ შვენიერი კაბინეტი გექნებათ იმისთვის რომ დავათვალიერო და უხერხულია რასაც აკეთებ. დაცული ტერიტორიების სააგენტოსთან საპროტესტო აქცია გრძელდება. აქციის მონაწილეები ეუდებიან კონკრეტულ კითხვაზე პასუხს, შედგება თუ არა შეხვედრა, რომელიც უნდა იყოს აუცილებლად საჯარო. ჩვენც ბუნებრივი აღრჩებით ამ ტერიტორიაზე და მოვლენების განვითარების შესაბამისად მაყურებელს მოუყვებით უფრო მეც რა კითხვები აქვთ აქ მყოფ ადამიანებს და რა პასუხები ექნებათ სააგენტოს ხელმძღვანელებს იმ ბრალდებებთან დაკავშირებით, რომლებზეც 752 დღეა პასუხებს ითხოვენ.